აი წარმოიდგინე ასეთი სიტუაცია, თამაშობენ უბანში არის ჯოკერს თამაშობენ რა. ჯოკერს თამაშობენ და ერთ-ერთი არის მაგალითად ბორია რა. ზის ბორია არის ერთი ბოლო ტარება, ანუ ცხრიანების პოლკაა და ბოლო ტარებაა და ამ ბორიას აქვს ერთი ნათქვამი და უკავია ტუზი ყვავი ხელში. და ამის პარალელურად ვიცი ზიმანატარა რვიანი ყვავი, ტუზი ყავს ხელში თავისი ერთი მე აქვს. და ამის მერე ვინც ზის, ამას ხუთი აქვს ნათქვამი წაღებული აქვს უკვე თავის. ხო. მაგრამ ჯოკერი ყავს. უნდა გახიშტოს ესე იგი. ხო და ეს ხო ბორია ცუდ დღეში. ისე მოყვა კარტის თამაში უნდა დავიწყო. ხო და ატარა იმა რვიანი დაარტყა ბორიამ გახარებული რა და ეს როგორი ჯოკრის თამაშია იცი აქ ერთი 30 კაცი გარეთ დგას უყურებენ აქ რა ხდება და დაარტყა ტუზი ყვავი და ამის მერე ვინ ზის ახლა? გადახედა ბორიას და შენ არ მოგედის ბორია. მოჯოკრა ეს კარტი და აქ პაუზა ახლა დაიძაბა. სიტუაცია აქ არ მოხდება ახლა, კაი. ამ ბორიამ გამოხედა ამას. მამიჯოკრა შევიდე რა. ამითი დამთავრდა ინციდენტი. ეს iPhone 6 რო გამოვიდა და ეს ტიპია და ისე ძალიან უნდა ეს რო იყიდოს. მისი ოცნების ტელეფონია იქ კვირაში ერთ ჭამს საჭმელს. წყალს სვავს მარტო და არ და ავტობუსთან აღარ და სიგარეტს არაფერს აღარ ეწევა. წვერს არ იპარსავს. არაფერს არ ყიდვა და აგროვებს ამისთვის ფულს და ბოლო-ბოლო იყიდა. ეს საოცნებო ტელეფონი. იყიდა და ნუ რო დარეკავს და დიახ ორივე ხელით უჭირავს აქ. გისმენთ და მერე ნახევარი საათი რო წმინდა და ეს მტვერი ხო არ აგდი ერთი ბუცუსი რაიმე და ასე დღეშია და ასე სათუთად დააქვს ეს ტელეფონი და ერთი დღეც არის და ჩაიდო შარვლის უკანა ჯიბეში რა. უკანა ჯიბეში ჩაიდო და აჩერებს ტაქსს და დავიწყდა ეს ჯიბეში რო აქვს ჩადებული და გააჩერა და ჩაჯდა და ხმა ისმის ესეთი ტკაც. და რო შემოირტყა ამან თავში ხელი და ეს იქნებოდეს ახლა კუდუსუნი ძვალი ან ხერხემლის მალავი ტელეფონი არ იქნებოდეს. ტელეფონი არ იქნებოდეს და ხერხემლის მალა იქნებოდეს ერთ-ერთი 100,000 ლარი რო ჯდება ოპერაცია ის ზემშია.